Overthinkerობა საჩუქარი არის თუ სასჯელი? დღეს ვაპირებ დავასაბუთო, რომ overthinker-ის მდგომარეობა არის უდიდესი ძალა. ამიტომ მისმინე და გაერკვიე, რა საჩუქრის მფლობელი ხარ. overthinker-ის მდგომარეობა ადამიანში იბადება დიდი სტრესის გავლის შედეგად. როდესაც ადამიანი სტრესს გადის, მისი ტვინი იწყებს კონკრეტული მოვლენის მიმართ ფიქრში ჩაციკლას. ტვინი იწყებს გამუდმებულ ფიქრს. არსებობს ფიქრის კუნთი, რომელიც გამომუშავდება ფიქრის შედეგად. ტვინში ფიქრებს ახორციელებს ჰიპოფიზი. ჰიპოფიზი არის ფიქრის კუნთი. ჰიპოფიზი არის ტვინის ძრავი, როგორც ავტომობილში მოტორი. overthinking-ის პროცესში წლების განმავლობაში, როდესაც ადამიანი შეუჩერებლად ფიქრობს, მას უვარჯიშდება ფიქრის კუნთი. ისევე როგორც ბოდიბილდერს უვარჯიშდება ვარჯიშის შედეგად კუნთები. მაგრამ ბოდიბილდერისგან განსხვავებით, კუნთის ნაცვლად ვარჯიშდება ჰიპოფიზი, იგივე ფიქრის კუნთი. რაც უფრო დიდხანს იყო ადამიანი overthinking-ში, მით უფრო გავარჯიშებულია მისი ფიქრის კუნთი. პოტენციალში უკვე აქვს თავში გავარჯიშებული ჰიპოფიზი, ფიქრის კუნთი, რომელ კუნთსაც უკვე უნარი აქვს, როგორც კვანტურ კომპიუტერს შეუძლია გადაამუშავოს დიდი ინფორმაცია, ასევე overthinker-ის ჰიპოფიზ ფიქრის კუნთს შეუძლია გადაამუშავოს კოლოსალური რაოდენობის ინფორმაცია ტვინში, რადგან წლების განმავლობაში სტრესის და ფიქრების შედეგად ვარჯიშდებოდა კონკრეტული კუნთი. ჰიპოფიზი არის ჩვენს თავში ის ორგანო, რომელიც წარმოადგენს ტვინში ყველა ინფორმაციის შემკრებ და დამთვლელ ორგანოს. ჰიპოფიზი აკეთებს ყველა ფიქრის დათვლას ჩვენს თავში. გაცნობიერებას აკეთებს ჰიპოფიზი, რომელიც ჩვენს თავში მყოფ ინფორმაციას ანალიზს, დათვლას უკეთებს. და რაც უფრო გავარჯიშებულია ფიქრის კუნთი, იგივე ჰიპოფიზი, მით უფრო მეტი გაცნობიერების უნარი აქვს ადამიანს, მით უფრო მეტი გაანალიზების უნარი აქვს ადამიანს. ჰიპოფიზი ახდენს თავში ყველა ინფორმაციის შეკრება, გაანალიზებას და გადამუშავებას. შესაბამისად, overthinking-ის მდგომარეობაში ჰიპოფიზი დაძალებით ავტომატურად ამ ფიქრების შედეგად იწყებს დაბუსტვას, ვარჯიშს. overthinker-ს აქვს ფიქრის სუპერ კუნთი გამომუშავებული. როდესაც ჩვეულებრივ ადამიანს შეუძლია რაღაც საკითხზე იფიქროს 5 წუთი და მეტი არა, overthinker-ს იგივე თემაზე შეუძლია იფიქროს თვეობით, შეუწყვეტლივ, რადგან ამის ფიქრის კუნთი აქვს თავში და მარტო კუნთი კი არ აქვს, ნებისყოფაც აქვს ამის გამომუშავებული. თავის დაუნებურად, ნახეთ, ჰიპოფიზი ვარჯიშდება მაშინ, როდესაც რაღაც ინფორმაციებს თვლის და ამუშავებს და რაღაც კონკრეტული დასკვნების გამოტანას ცდილობს. ეს პროცესი მასში იწვევს ფიქრის კუნთის ვარჯიშს. როგორც კი overthinker-ი გადადის მშვიდში და ყველაფერს აგიხსნით ეს როგორ უნდა გააკეთოთ. ის ისეთ დასკვნებს აკეთებს, რომელ დასკვნებსაც ჩვეულებრივი ადამიანი ვერ გააკეთებს. რატომ? იმიტომ, რომ overthinker-ს უკვე აქვს ფორმულა 1-ის სიმძლავრის მოტორი, ფიქრის კუნთი გამომუშავებული და ჩვეულებრივ ადამიანს პრიუსის დონის ფიქრის კუნთი აქვს თავში. overthinker-ი, რომელიც გამოდმებით ფიქრშია და ცდილობს გაარკვიოს, რატომ მოექცა ვიღაც ცუდად, რატომ წავიდა მის ცხოვრებაში რაღაც ცუდად, რატომ მოხდა ის, რატომ მოხდა ეს, ყველაფერი ეს აიძულებს ჰიპოფიზს ივარჯიშოს. ფიქრის კუნთის ვარჯიში ხორციელდება overthinking-ის პროცესში. ამიტომ, როდესაც overthinker-ი გამუდმებით ცდილობს პასუხების მოძებნას, სწორედ რომ პასუხების მოძებნა წარმოადგენს ჰიპოფიზის ფიქრის კუნთის ვარჯიშს. overthinker-ის მდგომარეობა იცით როგორია? ადამიანი რომ შეაგდოთ ფიტნეს დარბაზში და აიძულოთ ივარჯიშოს გამუდმებით. თქვენ როგორ ფიქრობთ? წლების შემდეგ ის ადამიანი ფიტნეს დარბაზიდან როგორი გამოვა? ის ფიტნეს დარბაზიდან გამოდის დაკუნთული, გაძლიერებული, ძლიერი გამოდის. ამიტომ, როდესაც overthinker-ი გამოდის ფიტნეს დარბაზიდან და გარდაიქმნება overthinker-იდან შვიდში, ესეთი ადამიანი გარდაიქმნება ძლევამოსილ ადამიანად. როგორც კი გადადიხართ overthinking-იდან შვიდში, თქვენ უკვე ძლევამოსილი ხდებით. როგორც კი overthinker-ი იმორჩილებს ფიქრებს, თქვენ იმორჩილებთ ძალას, რომელიც ფიქრის კუნთის სახით გამოგიმუშავდათ თავში. ტვინი გადადის აბსოლუტურ განსხვავებულად სხვა აჩქარებაში, რის შედეგადაც ტვინი იწყებს წარმოუდგენელი ინფორმაციების გაცნობიერებას და მარტო გაცნობიერებას კი არ იწყებს. ჰიპოფიზი იწყებს გარემო სამყაროსთან დაკავშირებას, სუპერ ანტენად გადაიქცევა სამყაროსთან ურთიერთობის. დაიმახსოვრეთ, ამ საჩუქარს ფიქრის კუნთს ვერ მიიღებ, სანამ overthinker-ობას არ დაამარცხებ. ფიქრები
ფიქრების კონტროლის მეთოდით და ოვერსინქერობა ფიქრების კონტროლის ტექნოლოგიით ნებისმიერს შეუძლია დაამარცხოს განურჩევლად ნებისმიერს თუ სუფთად დააპრაქტიკებს თუ თავს არ დაზოგავს. ოვერსინკინგი არის გასავლელი გზა, რომლის შემდეგაც მოდის გენიალობა. რატომ არის ეზოთერიაში, რომ ჯერ სტრესი უნდა გაიარო და მერე იღვიძებ? კი არ იღვიძებ, ჰიპოფიზი იღვიძებს და კუნთი გაქვს უკვე გამომუშავებული ფიქრის. ოვერსინკინგი არის გასავლელი გზა, უბრალოდ ყველა გეუბნებათ, რომ ეს არის განაჩენი. ეს განაჩენი და ფინიშის ადგილი არ არის, ეს არის გასავლელი გზა, რის შემდეგაც მოდის გენიალობა. ოვერსინკერს პოტენციალში უკვე ძალა აქვს, მაგრამ ძალა არ აქვს ოვერსინკინგში, არამედ ძალა აქვს მშვიდში. ძალა არ აქვს ქაოსში, არამედ ძალა აქვს მშვიდში, როდესაც მშვიდში გადადის. ამიტომ, ვინც ოვერსინკინგის მდგომარეობაში ხართ, ვინც სტრესებში ხართ, თქვენ უკვე ეს ძალა გაქვთ. უბრალოდ ეს უნდა გადალახოთ მშვიდში ფიქრების კონტროლის ტექნიკის მეთოდით. მთელი ცხოვრება ოვერსინკერი ვიყავი. ბავშვობიდან ტვინს ვერ ვაჩერებდი. ჩემთვის ეს იყო წარმოუდგენელი წვალება და ტანჯვა, რადგან რთული ცხოვრება გავიარე. ფიქრს ვერ ვაჩერებდი. შემდეგ, როდესაც უკვე გაუსაძლისი გახდა ეს მდგომარეობა, სამყაროდან მომივიდა ცოდნები და შევქმენი მექანიზმი, რომელიც გამთლიანების გვერდზე დევს, სახელად ფიქრების კონტროლი. და ამ ფიქრების კონტროლმა გადამარჩინა პირდაპირი მნიშვნელობით. და როგორც კი დავაპრაქტიკე ფიქრების კონტროლი და როგორც კი ავიღე ფიქრებზე კონტროლი, მაშინვე ჩემს თავში ჩამოვარდა სიმშვიდე. ერა გიხწერთ ეს რაოდენ საოცარია. ამით არ შემოიფარგლა ჩემი ტვინის მუშაობა. დავაკვირდი და უკვე მოვლენებს და პროცესებს ისე სწრაფად ვშიფრავდი, ვთვლიდი და ვაცნობიერებდი, რომ მე ჩემ თავს აღარ ვგავდი. რა ფიქრსაც ვიწყებ, წარსულში არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ესეა უკვე, იმ ფიქრის გახსნა შემიძლია ბოლო წახნაგამდე. რატომ იცით? იმიტომ რომ ამ ოვერსინკინგის მდგომარეობაში ფიქრის კუნთი გამივარჯიშდა ისე, რომ ვიღაცას თუ ჭირდება თვე, რომ რაღაც გააცნობიეროს კონკრეტული თემა, მე მჭირდება 5 წუთი. არ მინდა რომ ქედმაღლობაში ჩამეთვალოს, 5 წუთი კი არა, წამები მჭირდება. ყველა ოვერსინკერი არის წარმოუდგენელი ძალის ფლობელი პოტენციალში. რატომ ვამბობ სიტყვა პოტენციალს? ოვერსინკინგის მდგომარეობაში თქვენ არ ხართ ძლიერები, თქვენ ხართ სუსტები, მაგრამ როგორც კი ოვერსინკინგიდან გადადიხართ მშვიდში, თქვენ უკვე ვეღარაფერი გაგაჩერებთ. ამიტომ ოვერსინკერებო, მოგიწოდებთ ნებისმიერმა თქვენგანმა ფიქრების კონტროლი რომ დააპრაქტიკოს გარკვეული პერიოდი, ზოგს შესაძლოა დაჭირდეს 2 თვე, ზოგს 3 თვე, ვიღაცას 5 თვე. 5 თვეზე მეტი არ დაგჭირდებათ, მაგრამ დააპრაქტიკოს ისე კი არა, რომ დღეს დავაპრაქტიკე, ხვალ აღარ მახსოვს, ზეგ გამახსენდა, არა. ყოველდღიურად, ყოველწამიერად ფიქრების კონტროლს თუ აიღებ, შენ გადახვალ გენიოსის მდგომარეობაში, რადგან თავში უკვე ფიქრის კუნთი გაქვს გავარჯიშებული წარმოუდგენელი სიძლიერის დონეზე. ყველა ოვერსინკერი უკვე ძალის მქონეა, მაგრამ არა ოვერსინკინგის მდგომარეობაში, არამედ შვიდის მდგომარეობაში, როდესაც გადავა. ადამიანები მოდიან და მეკითხებიან, როგორ ახერხებ ასეთი გენიალური აზრების დადებას? საიდან იცი ეს ყველაფერი? მარტივი პასუხი აქვს. ოვერსინკერი ვიყავი და ჩემს თავში ფიქრების კონტროლის შედეგად 7 ჩამოვარდა. რასაც მოყვა ეს შედეგი. ოვერსინკერობის პერიოდში თუ ჩემი ტვინი ქაოტურად მუშაობდა, ეხლა უკვე როდესაც 7 ჩამოვარდა, კონკრეტული მიმართულებით, როდესაც მიმართავ ჩემს ფიქრს, წარმოუდგენელი სიმძლავრით ამუშავებს ინფორმაციას ჩემი ტვინი. ეხლა მე კი არ ვარ განსაკუთრებული, არამედ ყველა ოვერსინკერს აქვს ეს. ყველამ ვინც სტრესები გაიარეთ, ყველას გაქვთ ეს. უბრალოდ სანამ ფიქრების კონტროლს არ აიღებთ ხელში, მაქამდე თქვენ ეს არ გაქვთ და თქვენი ფიქრები ქაოტურად იხარჯება. როგორც აი მობილურში რომ გახსნათ 1000-ობით აპლიკაცია და მობილური რომ გაჭედავს. თქვენ ეხლა ვერ გძნობთ ამ ძალას, რადგან თქვენი ფიქრები ქაოტურად იხარჯება. მაგრამ როგორც კი 7 ჩამოვარდება თქვენს თავში ფიქრების კონტროლის შედეგად, თქვენი ფიქრი შეიძენს ძალას, რადგან თქვენი სუპერ კუნთი ჰიპოფიზი დაიწყებს ერთ კონკრეტულ თემაზე მუშაობას, საითაც მიმართავთ ფიქრს იქეთ. ამიტომ მე რაღაც ზღაპარს კი არ გიყვებით. მე ვარ ცოცხალი მაგალითი და ჩემს ცოცხალ მაგალითს გიზიარებ. ჩემი ტვინი ისე გავაჩერე, რომ თავში სამეფო ტახტრევანზე მხოლოდ მე ვზივარ და სანამ მეფე არ ამოიღებს თავში ხმას, მაქამდე ვერავინ ვერ ბედავს ჩემს თავში ხმის ამოღებას. მე ვარ მართველი ჩემს თავში ტახტრევანზე. თქვენ უნდა ჩამოაგდოთ
ცრუ მართველები თქვენს თავში და ჭეშმარიტი მართველი დასვათ სამეფო ტახტევანზე თქვენს თავში და ეს ჭეშმარიტი მართველი ხართ თქვენ. ამიტომ დააპრაქტიკეთ ოვერსინქერებო ფიქრების კონტროლი და თქვენს თავებს ვერ იცნობთ. ამის გარანტიას გაძლევთ, რადგან მე ვარ ცოცხალი მაგალითი, როგორც უკვე გითხარით. მაგრამ ეს რო არ გამევლო, მეც იგივეს ვიფიქრებდი. წავიკითხავდი ინტერნეტში და ვიტყოდი: "ო ღმერთო, ეს რა სასჯელი მაქვს, არაფერი არ მეშველება. ეს ვიდეო რომ მოისმინე უკვე გეშველა. თუ შენ შესაბამის შრომას გაწევ." ნუ მოусმენთ ზოგად ინფორმაციებს, რადგან ფსიქოლოგებიც ზოგადი ინფორმაციებით ხელმძღვანელობენ. თუთიყუშივით იმეორებენ ერთმანეთის ცოდნებს. Copy-paste. დაანებეთ ამ ცოდნებს თავი. არ გეხმარებათ, ხომ ხედავთ? გეხმარებათ, შედეგი დადეთ? არა, ხო? მაშინ ეს გააკეთეთ და შედეგს დადეთ. ჩემი მდგომარეობა იმდენად ძიმე იყო, რომ ხუთითვე დამჭირდა იმისთვის, რომ განთავისუფლებულიყავი ოვერსინკინგისგან. და ბოლო ერთი კვირა, როდესაც უკვე სტაბილურ მდგომარეობას მიაღწია ჩემმა ფიქრების კონტროლმა, ანუ როდესაც უკვე არანაირი ფიქრი აღარ მეპარებოდა, თავში მოდიოდა ფიქრები, მაგრამ აღარ გამირბოდა. ვახვედრებდი ფიქრების კონტროლს. როდესაც უკვე ამ ერთ კვირაში სრულად დავიცავი ფიქრების კონტროლი, ფიქრები შემომდიოდა, მაგრამ ვახვედრებდი ფიქრების კონტროლს, რაღაცას ვაკეთებ და უეცრად ჩამოვარდა სიჩუმე. დაახლოებით როგორი შეგრძნება იყო, იცით? თითქოს ყველანაირი ხმა შეწყდა, მაგრამ ხმის ნაცვლად შეწყდა ფიქრები. გაჩუმდა თავში ყველაფერი და უცებ ხედავ რაღაც ისე ვერ არის, რადგან შემოვარდნილი ფიქრები გაქრა და უცებ მეცა ნეტარების შეგრძნება და ვგრძნობ დიდ ნეტარებას. ამ განცდამ მიმახვედრა რას ნიშნავს ნეტარება. ეხლა იტყვით, საიდან მოვიდა ნეტარება? ნეტარება, მეგობრებო, ისედაც ჩვენშია. უბრალოდ გარე ხმები, რომელიც ჩვენს თავში მოდის ქაოტურად, ახშობს ნეტარებას, რომელიც უფლიდან ჩვენში შემოდის გამუდმებით. ყველა ადამიანშია ნეტარება, უბრალოდ გარე ხმები ახშობს ამას და ვერ ვგრძნობთ ამის გამო ნეტარებას. ამიტომ ვინც ოვერსინკინგს ამარცხებს, ის დამატებით გენიალობასთან ერთად იძენს ნეტარების შეგრძნებას. და ეს ნეტარების შეგრძნება მოდის იქედან, რომ პირდაპირ კავშირი მყარდება სულთან და აღარანაირი სხვა ხმა არის მის გარეთ. და როდესაც ჩვენ სულის ხმას უსმენთ, ნეტარებას გრძნობთ. ოვერსინკინგი იქრება წამიერად. საქმე იმაში არის, რომ სრულად უნდა ამოიღო ფიქრები, სრულად უნდა დააპრაქტიკო ფიქრების კონტროლი. ვგულისხმობ იმას, რომ როდესაც აბსოლუტურად უკან ახვედრებ ყველა ფიქრს, ფიქრების კონტროლს, ფესვიანად იზირკვება ადამიანიდან ოვერსინკინგი. როდესაც უკვე აბსოლუტურ სისუფთავეს აღწევ ფიქრების კონტროლში და სისუფთავე გულისხმობს იმას, რომ მოგივიდა ქაოტური ფიქრი, ახვედრებ ფიქრების კონტროლს. მოგივიდა ახვედრებ ფიქრების კონტროლს. ჟარგონის ენაზე რომ თქვა, არ მაზავ არც ერთ შემოვარდნილ ფიქრს. და როდესაც ერთი კვირის განმავლობაში არ მაზავ არც ერთ ნეგატიურ ფიქრს, რაღაც ისეთი ზებუნებრივი ხდება, რის შემდეგადაც მყისიერად ამოიძირკვება ოვერსინკინგი, მყისიერად ქრება. ესე იგი, პირველი, რასაც იხებს ოვერსინკერის დამარცხების შემდეგ, ოვერსინკერი, ეს არის ჰიპოფიზი, ფიქრის წარმოუდგენელი სიმძლავრის კუნთს და მეორე, რასაც იღებს, ეს არის ნეტარების შეგრძნება. მაგრამ აქ არ მთავრდება საჩუქრის მიღება. ამ ყველაფერთან ერთად იკურნება ჰიპოფიზი, რადგან ოვერსინკინგის მდგომარეობაში ჰიპოფიზი ზიანდებოდა ფიზიკურად, რაც შემდეგ იწვევს ჰიპოფიზის ადენომას. ფიქრების კონტროლის დაპრაქტიკების შედეგად ჰიპოფიზი აღარ იღებს დაბინძურებულ ენერგიას და რათვეებიც დაიწყე დაპრაქტიკება ფიქრების კონტროლი, ჰიპოფიზი იწყებს გამოჯანმრთელებას. ცოტაოდენ ჰიპოფიზზე ვისაუბრებ. ჰიპოფიზი ჩვენს თავში არის აბსოლუტურად განსხვავებული ჯირკვალი. ტვინისგან აბსოლუტურად განსხვავებულია. ჰიპოფიზი რომ გაჭრათ, შიგნით არის მოთავსებული შავი სარკისებრი შაქრის ზომის კუბიკები, რომ წარმოიდგინოთ. ჩალაგებულია ჰიპოფიზში. ეს შავი გრანულები ჰიპოფიზში რაც ჩალაგებულია სარკისებრი არის სუპერპოზიციაში. დროსა და სივრცის მიღმა არის. მას შეუძლია გაიხედოს კოსმოსში და კოსმოსის ბოლოში დაუკავშირდეს ნებისმიერ არს თუ რაღაც სიტუაციას. მისთვის არ არის დრო და სივრცე ზღვარი. ეს გრანულები იმდენად ღვთიური ქმნილებაა ჩვენს თავში, რომ მას შეუძლია შეკუმშოს სივრცე და კოსმოსის ბოლო ჯიბეში დაუკავშირდეს მოვლენებს. ასევე მას შეუძლია დროში წინ წავიდეს და რაღაც მოვლენები დაინახოს. თქვენ როგორ ფიქრობთ?
ვფიქრობთ, მედიუმი რომ მომავალს ხედავს და რაღაცეებს ხედავს, საიდან ხედავს? ჰიპოფიზი აკეთებს ეს გრანულები, რომელიც სუპერპოზიციაში იმყოფება. სუპერპოზიცია გულისხმობს არც აწმყოშია, არც წარსულშია, არც მომავალშია. სადაც შენ აირჩევ, იქ არის. ამიტომ ჰიპოფიზს შეუძლია დრო და სივრცის გარღვევა და მრავალფუნქციური მოწყობილობაა ჩვენს არსში, ჩვენს ბიოსკაფანდრში. როდესაც ადამიანი ოვერსინკინგშია, ის არის ბნელის ზეგავლენის ქვეშ, რა თქმა უნდა. რადგან ის ყველა ნეგატიური აზრები, რაც არის, გარედან არის შემოსული და ამ აზრებს აქვს ენერგეტიკული კვალი, დესტრუქციული კვალი. აი მაგალითად, რაციით ხმას ინფორმაციას რომ გადასცემ, რაცია წარმოქმნის ენერგიას, რადიოტალღებად გადაცემს, გაისვრის გარეთ და ეს რადიოტალღები შეიცავს ენერგიას. რისი თქმა მსურს, როდესაც ბნელი გარედან აწვდის ადამიანს ინფორმაციას, ეს ინფორმაცია შეიცავს ენერგიას და ეს ენერგია რომ არის წამოსული ბნელიდან, ამ ენერგიას აქვს დამანგრეველი ფუნქცია და როდესაც ეს ინფორმაცია ეცემა ჰიპოფიზში, შაქრის გრანულების ზომის შავ სარკისებრ მიმღებებს, ეს გრანულები იწყებს დაზიანებას, რადგან დესტრუქციული ენერგიის გამტარი ხდება, ინფორმაციის გამტარი ხდება. ხოლო როდესაც ადამიანი იწყებს ფიქრების კონტროლს, ის ფიქრებს არ უშვებს ამ სარკეში, ანუ არ ატარებს შიგნით და აირეკლავს უკან და არ იღებს ეს გრანულები ამ დესტრუქციულ ენერგიას, ინფორმაციას იგივეს და გამოჯანმრთელებას იწყებს ნელა იმ დროის განმავლობაში, რა დროშიც შენ აპრაქტიკებდი ფიქრების კონტროლს. ესე იგი, პირველი რაც ხდება ფიქრების კონტროლის აპრაქტიკების დროს, ოვერსინკინგიდან განთავისუფლების შედეგად თავში ვიღებთ სუპერძალა ფიქრის კუნძს, მეორე ვიღებთ ნეტარების შეგრძნებას და მესამე ვიღებთ ჰიპოფიზის განკურნებას და მარტო ჰიპოფიზის განკურნებას კი არ ვიღებთ, მთლიანი სხეულის განკურნებას ვიღებთ ყველანაირად. მაგრამ აქ არ მთავრდება საჩუქრების მიღება, ოვერსინკინგის დამარცხების შედეგად რა შედეგსაც ვიღებთ. მეოთხე მთავარს რასაც იღებ, ენერგია. ენერგია იწყებს დაგროვებას და აღარ გაედინება. გესმით რას გიხსნეთ? ენერგია იწყებს დაგროვებას და ეს ენერგია გროვდება შენ სხეულში და ეს ენერგია შემდეგ უკვე ისეთ რაოდენობას აღწევს, ანუ კრიტიკულ მასას უნდა მიაღწიოს ენერგიამ ჩვენ სხეულში, რომ ტვინი გადავიდეს ისეთ აჩქარებაზე, რომ უკვე დაუკავშირდე სამყაროს ბიბლიოთეკას. ფიქრების კონტროლით უკვე ენერგია რომ დაგიგროვდა, უკავშირდები სამყაროს ბიბლიოთეკას და უკვე სამყაროსთან კავშირში ხარ და ინფორმაციები მოედინება და და სულ რაღაც 5 თვე უნდა გადადო საკუთარი თავისთვის იმისთვის, რომ გენიალური გახდე და ამას ვერ აკეთებ. ეს უნდა გააკეთო. ეს ამად ღირს. გესმით? ეს ამად ღირს, ხალხო, გააცნობიერეთ, რას გეუბნებით. ვიღაცამ შეიძლება გაიფიქროს, რთულია, ადვილია. რატომ? თქვენ რთულად ეს იმიტომ გეჩვენებათ, რომ თქვენ იმედები წაგართვეს. გესმით? იმედი წაგართვეს. და ეხლა ვერ აგიხსნით, რა იმედი წაგართვეს. ექიმთან წახვედი, ვერ დაგეხმარა. ფსიქოლოგთან წახვედი, ვერ დაგეხმარა. მოძღვართან წახვედი, ვერ დაგეხმარა. სამ ისეთ ავტორიტეტთან წახვედი, ვერც ერთი ვერ დაგეხმარა. და უკვე ხვდები, რომ აქედან გამოსავალი არ არის. მერე ინტერნეტში შეხვედი და ყველა გეუბნება, რომ განაჩენი გაქვს. იმედი წაგართვეს, ცრუდ. ამიტომაც შეიძლება მოგეჩვენოთ რთულად ფიქრების კონტროლი, რომ იმედი წაგართვეს. გარე სისტემები გაკარგვინებენ რწმენას. ისია ყველაფერი მოწყობილი, რომ რწმენა დაკარგო. რწმენას რომ კარგაო, უკვე რთულია, რა თქმა უნდა, ვერ წარმოგიდგენია ეს. არადა ძალიან მარტივია მაშინ, როდესაც კონკრეტული გასაღები გაქვს, როდესაც კონკრეტული მექანიზმი გაქვს. და რთულია მაშინ, როდესაც გარე სისტემები ვერაფერში ვერ გეხმარება, რომელიც ავტორიტეტად გაჩვენეს და უკვე ნებდები და ცრუდ ნებდები. გესმის რას ვამბობ? ცრუს ნებდები. შენ უბრალოდ ლაბირინთის გზები გარე სისტემებმა ისე დაგილაგეს, რომ მიხვედი ერთადერთ პასუხთან, რომ რთულია და შეუძლებელია. დაფიქრებულ ხარ იმაზე, რატომ მიხვედი მაგაზრამდე? შენ მიხვედი გგონია მაგაზრამდე? არა, შენ მაგბილიკზე დაგსვეს, გამოძრავეს და იქ მიგიყვანეს, სადაც მათ სურდათ. გამთლიანების სახელს გაძლევთ, ადვილია, თუ სუფთად დააპრაქტიკებ. ამიტომ ყველაფერი არის თქვენს ხელში, თქვენს ხელის გულებზე დევს ყველაფერი. უბრალოდ ეს უნდა აიღო და მოქმედებაში მოიყვანო და გახდე ის, ვინც უნდა გახდე და ვინც სინამდვილეში ხარ და რა ის, რასაც დღეს წარმოადგენს. შენი ნამდვილი დიდებულების აჩრდილიც კი არ ხარ ამ მდგომარეობით. ეხლა აქ უნდა დასვათ მნიშვნელოვანი კითხვა ამ ცოდნის გაცნობიერების შემდეგ. რატომ არავინ გელაპარაკებათ იმას, რაც მე გაგიზიარეთ დღეს? იმიტომ რომ ბნელებმა, ასევე მიწიერმა ბნელებმა, სისტემებმა
უკვე შექმნეს ძალიან ბევრი ოვერსინქერი საზოგადოებაში და ეს ოვერსინქერები უკვე წარმოადგენენ პოტენციურ საფრთხეს. პოტენციურ საფრთხეს წარმოადგენენ, რადგან უკვე თავში აქვთ გამომუშავებული ფიქრის კუნთი. ყველა ოვერსინქერმა ეს ტექნოლოგია რომ განახორციელოს ფიქრების კონტროლის. ყველა ოვერსინქერი გააკეთებს კვანტურ ნახტომს პიროვნებაში, რის შემდეგაც ძალიან ბევრი რაოდენობის გენიალური მდგომარეობის ადამიანი იქნება. და ეს არ სურს სისტემას, არ სურს ბნელებს, ამიტომ მხოლოდ იმ ცოდნებს გაძლევენ, რის უფლებასაც აძლევენ ფსიქოლოგებს და სხვა დანარჩენ სტრუქტურებს. ამიტომაც გესმით ყველგან ფრაზა, რომ ოვერსინქერობა განაჩენია, რომ ოვერსინქერობა არის დიდი პრობლემა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომაც გამოსავალი სადმე გესმით? ტაბუ დაადეს ოვერსინკინგს. პრობლემა ხარ, წავიდა. არავინ არ გეუბნება გამოსავალს, არავინ არ გეუბნება იმ ძალას, რომელიც უკვე შეძენილი გაქვს. იმიტომ რომ არავის არ სურს შენ რომ ეს ძალა გააცნობიერო, რადგან საფრთხე ხარ უკვე მისთვის. იმიტომ რომ როგორც კი მშვიდში გადახტებით, თქვენ უკვე სისტემის მიერ უკონტროლო გახდებით, ძალის მქონე გახდებით და ამიტომ გახდებით მათთვის უკონტროლო. რადგან ადამიანებმა ეს რომ გააკეთონ, რომელი სისტემა გაუძლებს თქვენი აზრით ამდენ ძლიერ ადამიანს, რომელმაც ოვერსინკინგიდან კვანტური ნახტომი გააკეთა გენიალობაში. ვერცერთი, ამიტომ ეს დიდი ძალით იმალება. მათ კარგად იციან რომ ძალიან ბევრი ოვერსინკერი შექმნეს და ძალიან კარგად იციან ის, რაც მე გაგიზიარეთ. ამიტომ არავის არ ჭირდება ოვერსინკერების გაღვიძება ზეძალებში. რადგან როგორც კი თქვენ გადალახავთ ოვერსინკინგს ფიქრების კონტროლის მეთოდით, თქვენ გახდებით ძლევამოსილი და თქვენ ვეღარ მოგერევიან. ვისაც საკმარისი გონი ეყოფა, გააცნობიერებს დღეს რაც ვისაუბრე და გაიღვიძებს გენიალობაში, როგორც კი ოვერსინკინგს დაამარცხებს ფიქრების კონტროლით. როგორც კი ქაოსს დაასრულებთ თქვენს თავში, თქვენთან მოვა ძლევამოსილება. ყველას გისურვებთ ძლევამოსილებას. ვიდეოს დასასრულს დავდე ფიქრების კონტროლის ვიდეოს, რომელიც შეგიძლიათ დააპრაქტიკოთ და გახდეთ ის, ვინც ხართ უკვე. თქვენ ხართ ძალიან დიდები. გააცნობიერეთ ეს და თქვენ გაიმარჯვებთ. რამე თუ მოგვეცა ცოდნა ძალისა ღვთისა. ამენ. ფიქრების კონტროლი, ძალა ნომერი 1. როდესაც კონკრეტული ნეგატიური ფიქრი გვესხმის თავს, რომლის მოშორებაც გვინდა, გახსენებისთანავე უნდა დავბლოკოთ ეს ფიქრები კონკრეტული სიტყვების გაჟღერებით. გაჟღერდა თუ არა ნეგატიური ფიქრი თავში, მაშინვე იძახით თანმიმდევრობით გულში კოდექსს. არასდროს არ გამოხატო უკმაყოფილება. არასდროს არ მოითხოვო. თუ ნაბიჯი გადადგი, უკან აღარ დაიხიო. იცოდე რა გინდა. გავშიფროთ ეს სიტყვები რას გულისხმობს. დავიწყოთ რას ნიშნავს არასდროს არ გამოხატო უკმაყოფილება. როდესაც უკმაყოფილების გამოხატვას იწყებთ, თქვენ იწყებთ მწყენელის დადანაშაულებას გონებაში, რადგან დადანაშაულება როგორც გრძნობა, აღვიძებს ცუდი ფიქრების მოტივს და ქმნის ახალ ცუდ ფიქრს. მუქი იყენებს დადანაშაულების ემოციას იმისთვის, რომ შემდეგ ჩაგვითრიოს ნეგატიურ ფიქრებში. შესაბამისად, ბნელი ვეღარ იყენებს თქვენს ამ ნაწილს, როგორიც არის უკმაყოფილების გამოხატვა, დადანაშაულება და ამ ნაწილში მარცხდება. მივადექით მეორე ნაწილს. არასდროს არ მოითხოვო. როცა ადანაშაულებ ადამიანს, მოთხოვნა ყოველთვის კარგი მექანიზმია ბნელისთვის, რათა გამოიწვიოს სხვა ადამიანის მიმართ ბრაზი. მოთხოვნა გვაფიქრებს თუ რატომ მოიქცა ესე და რატომ არ მოიქცა სხვანაირად. უნდა მოქცეულიყო ისე და არა ისე, როგორც მოიქცა. ბნელი იყენებს მოთხოვნის ემოციას, რათა ნეგატიურ ემოციებზე გაგიყვანოთ. შესაბამისად, არასდროს არ მოითხოვოთ. მივადექით მესამე ნაბიჯს. თუ ნაბიჯი გადადგი, უკან არ დაიხიო. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ გადაწყვიტე ბრძოლა, თუ დაიწყეთ და ასრულეთ, იცოდე რა გინდა. ზუსტად უნდა იცოდე რა გინდა. გადარჩენა თუ მონობა, რადგან ამ ორ შორის გაქვთ მხოლოდ არჩევანი. როგორც კი გვახსენდება ცუდი ფიქრი, იგივე ბნელის ფიქრი, მაშინვე დაუყოვნებლივ ფიცივით თანმიმდევრობით ვიმეორებთ ზემოთ მოყვანილი შემდეგ ფრაზებს. არასდროს არ გამოხატო უკმაყოფილება, არასდროს არ მოითხოვო. თუ ნაბიჯი გადადგი, უკან აღარ დაიხიო. იცოდე რა გინდა. მოგივიდათ აზრი თავში, მაშინვე აჟღერებთ პასუხად ამას. თუ ფიცის დასრულებისთანავე გახსენდებათ იგივე ფიქრი, ამ შემთხვევაში მაშინვე დაუყოვნებლივ ვიმეორებ იგივე კოდექსს კვლავ და ესე წრეზე. ეხლა რა ხდება ამ მექანიზმით? ჩვენ ვიღებთ ყველა ჩვენს სისუსტეს, რომლის გამოყენებასაც ბნელი აპირებდა ჩვენს წინააღმდეგ და ვუბრუნებთ უკან ერთი და იგივე კოდექსის სახით. ის იმას კი არ იღებს, რაც მას უნდა. არამედ ჩვენ პასუხობთ ჩვენ რაც გვინდა. თითოეულ თავდასხმაზე ვერ იღებს ენერგიას, ხარჯავს ენერგიას, კარგავს ენერგიას და საპასუხოდ ჩვენგან იღებს ერთი და იგივე კოდექსს, როგორც ავტომოპასუხე რო გესაუბროთ. ავტომოპასუხეს ხო ვერაფერს წაართმევთ. ამ დროს ტვინში ხდება ფიქრების გადატვირთვა, რის შემდეგაც ბნელს ძალა ეკარგება. რადგან ტვინი ამ დროს აკეთებს ამ ყველა ცუდი აზრის უკან მეხსიერებაში დაბრუნებას, რის შემდეგაც თავში ჩვენი მთავარი ფიქრის სცენაზე აზრი
აზრის სახით მთავარ პედისტალზე გამოდის კოდექსის სიტყვები. კოდექსის სახით ბნელი იღებს ადამიანიდან ნულ ენერგიას, რადგან ჩვენი ფიცი არ იწვევს ნეგატივს. ის მხოლოდ მაღალ ვიბრაციულია. შესაბამისად, შემოტევების მიუხედავად ამ მეთოდით მუქს ვაშიმშილებთ და ვატარებთ წრეზე. თქვენთვის ეს ლექსივით არის. ყოველგვარი ძალისხმევის გარეშე და მისთვის არ არის ლექსივით მერწმუნედ, რადგან წარმოიდგინეთ, აგდებენ უკან და ესმის მხოლოდ ერთი და იგივე, ვეღარაფერს გთავაზობთ. თქვენი სახით მხოლოდ კოდექსს ელაპარაკება, როგორც ავტომოპასუხეს. ვერაფერს ეჭიდება თქვენში და მიდის ბოლოს. ამის გამო. ეს მეთოდი ამარცხებს ნებისმიერ ბნელს განურჩევლად მისი იერარქიისა.